მოგესალმებით ყველას. თქვენ იმყოფებით არხზე ისწავლე ყველაფერი კომპიუტერზე. დღევანდელი ვიდეოთი მე მინდა გავაგრძელო მესენჯერების თემატიკა და გასწავლოთ რუსული სოციალური ქსელის, ეგრეთ წოდებული vk.com-ის მესენჯერის დაყენება. Сторед ამ სოციალურ ქსელსაც გააჩნია დახვეწილი მესენჯერი, რომელიც არის მრავალფუნქციური და მულტიპლატფორმული, რის შედეგადაც ის მუშაობს ძალიან ბევრ, ასე ვთქვათ, მოწყობილობაზე, როგორც არის იგივე Android-ი, iPhone-ი, ტაბლეტები და ასე შემდგომ, და სხვადასხვა სისტემაზე, როგორც არის Linux-ი, როგორც არის Windows-ი და macOS სისტემა. Тут თქვენ გსურთ ამ შესანიშნავი მესენჯერის დაყენება, უბრალოდ გახსენით საიტი, შემდგომ გადადით Google-ის ვებსაიტზე. Шенгом საძიებო სისტემაში ჩაწერეთ VK Messenger. Როგორც კი ჩაწერთ VK Messengers და ძებნის გილაქს დააწებით, ავტომატურად Google-ის საძიებო სისტემა ამოაგდებს აი ესეთ ოფიციალურ ვებსაიტს. გადავიდეთ ამ ვებსაიტზე. Ак შეგვიძლია გავეცნოთ თუ რისთვის არის ეს ასე ვქოთ მესენჯერი შექმნილი, რა ფუნქციები აქვს და შემდგომ უკვე აქ ვხედავთ პატარა წარწერას, რომ მინიმუმ Windows 7 სჭირდება ამ პროგრამას, რომ დაყენდეს. Ანუ თქვენ თუ გაქვთ Windows 7-ზე ძველი ვერსიები, სამწუხაროდ ვერ გამოიყენებთ ამ მესენჯერს, ხოლო თუ Windows 7 გაქვთ, უპრობლემოდ შეგეძლებათ მისი ჩაწერა. Ამის შემდგომ აქ არის უკვე ვერსიების გადმოსაწერი ვარიანტი, არის 32 ბიტიანი, არის 64 ბიტიანი. ჩემ შემთხვევაში მე ვიყენებ 64 ბიტიან სისტემას და ვიწერ 64 ბიტიან ვერსიას. დავაწვეთ download გილაქს, შემდგომ save-ს, შემდგომ download folder-ი და save. Ამის შემდგომ ხოლმე მხოლოდ უნდა დავველოდოთ გადმოწერის პროცესის დამთავრებას. გადმოწერის პროცესი დამთავრებულია, გავასუფთავოთ ეს გრაფა. გავთიშოთ საიტი და გავთიშოთ ბრაუზერიც. უბრალოდ გავხსნათ ფოლდერი, შემდგომ download ფოლდერი და ჩავრთოთ საინსტალაციო პროცესი. ამის შემდგომ აქაც ავირჩიოთ ჩვენთვის სასურველი ენა. ვინაიდან და რადგანაც ეს პროგრამა ძირითად შემთხვევაში რუსულ კონტინგენტზე არის მოწყობილი და ძირითად შემთხვევაში იყენებს ის ხალხი, ვინც აქტიურად იყენებს რუსულ ენას ან უკრაინულ ენას, მათთვის არის მეგობრებო ეს სოციალური ქსელი შექმნილი. აქედან გამომდინარე, ენების არჩევანში მხოლოდ და მხოლოდ სამი ენის მხარდაჭერა აქვს პროგრამას. ეს არის ინგლისური, რუსული და უკრაინული. ჩემ შემთხვევაში მე ვირჩევ ინგლისურ ენას, ვაწვევით OK-ს, შემდგომ Next, აქაც Next, Next და საბოლოო ჯამში Install. შემდგომ უბრალოდ ვაწვევით finish. ველოდებით რამოდენიმე წამი, რომ გაიხსნას პროგრამა. როგორც ხედავთ, პროგრამა გაიხსნა. ჩვენ შეგვიძლია აქ ჩვენი ასე ვთქვათ პარამეტრები შევიყვანოთ, გავიაროთ ვერიფიკაცია და დავიწყოთ უკვე ამ შესანიშნავი მესენჯერის გამოყენება ჩვენი სურვილების სამებრ. დღეისაც კი სულ ეს იყო ჩემო მეგობრებო, რაც თქვენთვის მინდოდა მესწავლებინა. თუ რომელიმე თქვენთანგანს გაგიჩნდებათ რაიმე სახის შეკითხვები, თქვენ შეგიძლიათ დაწეროთ ეს შეკითხვები კომენტარებში ან დამიკავშირდეთ მე ჩემი იმეილისა და Twitter აკაუნტის გამოყენებით. ყველას კიდევ ერთხელ გიხდით ძალიან დიდ მადლობა ყურადღებისათვის.